ამერიკაში მცხოვრებმა ცოლ-ქმარმა აფრიკაში მოქმედი ქრისტიანული სამედიცინო მისიების ფინანსური მხარდაჭერის მიზნით 18 მილიონი დოლარი გაიღო. აღნიშნულ ინფორმაციას გამოცემა ქრიშუმ პოსტი არცელებს. როგორც სტატიაში ვკითხულობთ, მარკ გერსონი და მისი მეუღლე რავინ ერიკა წლების განმავლობაში ერთ-ერთი უდიდესი კერძო შემომწირველები არიან და აფრიკაში მუშაობის სურვილის მქონე სამედიცინო სფეროს წარმომადგენლებს და ზოგადად ქრისტიანულ სამედიცინო მისიებს აფინანსებენ. Როგორც ცნობილია, წვილის მიერ გაღებული თანხა ძირითადად მოხმარდება იმ აფრიკელი მოსახლეობის სამედიცინო გამოკვლევებს, რომლებიც საზოგადოების სოციალურად დაუცველ ნაწილს წარმოადგენენ. გამოცემა ქრიშუმ პოსტისთვის მიცემულ ინტერვიუში მარკ გერსონი აღნიშნავს, რომ აფრიკაში მოქმედი ქრისტიანული სამედიცინო მისიების დაფინანსება ერთ-ერთი კეთილშობილური საქმეა, რაც კი შეიძლება ადამიანმა თანამედროვე სამყაროში გააკეთოს. მისი თქმით, მსგავსი მიმართულებით მუშაობის გაძლიერება აუცილებელია, რადგან ხშირად ამ კონტინენტზე 10,000-დან 40,000-მდე მოსახლეზე მხოლოდ ერთი ექიმი მოდის. სტატისტიკა შემზარავია და მიუხედავად ამისა, ძალიან შეზღუდული ფინანსური თუ ადამიანური რესურსით ქრისტიანულმა სამედიცინო მისიებმა პრაქტიკულად შეუძლებელი შეძლეს და მილიონობით ადამიანის სიცოცხლე გადაარჩინეს, აღნიშნავს ქველმოქმედი თავის ინტერვიუში. როგორც აფრიკაში მოქმედი სამედიცინო ორგანიზაცია African Mission Healthcare-ს ოფიციალურ ვებგვერდზე ვკითხულობთ, აფრიკის კონტინენტზე ცხოვრობს მსოფლიოში არსებული სამედიცინო სფეროს წარმომადგენლების მხოლოდ 3%. მაშინ როცა ჩვენი პლანეტის დაავადებათა 24% სწორედ ამ კონტინენტზე მოდის. როგორც ცნობილია, განსაკუთრებით მძიმე მდგომარეობაა ქირურგიის მიმართულებით, რადგან ექიმების დიდ ნაწილს დამოუკიდებლად ოპერაციების ჩატარება არ შეუძლია. რთულია მშობიარეთა და ახალშობილთა ბედიც. ქალებს, რომლებსაც საკეისრო კვეთა ესაჭიროებათ, ამის საშუალება ძირითადად არ აქვთ. ეს კი მნიშვნელოვნად ზრდის ახალშობილთა ტრავმების და დედების სიკვდილიანობის რისკს. მარკ გერსონი ბიზნესმენებს მოუწოდებს უფრო მეტად დაინტერესდნენ ამ საკითხით და ფინანსური დახმარება აღმოუჩინონ აფრიკაში მოქმედ ქრისტიანულ სამედიცინო მისიებს.